ხდება მეგობრებო, დღეს თუ ჩვენ წარმოგიდგენთ Minecraft, ჩვენ ერთად, რა ქვია? სანდაა! კაი, კაი, შენ არ მოტეხო, შენ არ მოტეხო. ადი. მოკლავ. კაი, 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 კაი. რატო გავაკეთე ასე? შენ წადი ხეები მოკეთე. არა, არა. მე აქ რაიმახე. მაგრამ მე რა გიყვი. მოხი, რა, ბიჭო, წავს, ტიპი, ძემერი მაქვს დამიგდებს. შე, მომე. არა, დაგიდა. აუ თუ მოხსენდი შე და აუ ფულ არ მორიგეთნებო და თითქმის. მო, აუ არ მოუწია. ამ დროს მე ჰი ფაქ დაუნ. მაგალი. აუ რა ხენი? ვეღარ იმასებ, ვეღარ დგები. რა, ვეღარ დგები, დააჭირე ამას. ა ну так он схвала. А Fortnite გამახსენე, Fortnite არის ეს რაღაც. კაიე. აჰა, ეს დავიმახსოვრე როგორც პან Fortnite-ში ვარ იმით. ოი, ეს მომტეხო. ესე ვიტყობდეხო. ასე დაგვაფულდებით გამოიწერე ჩვენი არხი, არ დანო. ჩემი არხი. ო. სენდი აქვს ამოვარ. არა, კრაბლი. ოფ სენდი შეგახსენე. ბრაუსტაში გადავიდი. სენდი დავაგდე ხოლმე, მაგრამ ბრაუსტაში, მაგრამ ჩემმა ნუბმა მეგობარმა დაუბანა. ბანი დავადო. აი, კაი ჩასასვლელი, ანუ სახლივით გავაკეთე. მე ცხრებს მოკლა. აა, ორი ცხარი გვინდა ხო? სკელეტონები ხო? და ზუმბი. პროსტა მეგობრებო, არ დაიგაი არ ფერი აქვს. და გვიყურეთ როგორ აშენებენ პროფესიონალები. აუ ხრებს მოდით რა. ჯერ არ იქნებიან ღამე ანუბო. აუ რა გინდა. აგინდა, რა გინდა ელექტრონი არა? ეს ბოშობის ის არმა არ შევჭამ. შეჭამ, არ ამ ჯერჯერობით. უფრო მეტად მომაშიებს, უფრო მალე მომაშიებს. მაგრამ ხო მოგიმატებს ხელს? მე ნერ მომაშება, უფრო მალე რომ მომიმატებს, უფრო მალე რომ მომშიდება. მასადე ორჭეთი აქ რაღაცა. ლაპატკა მინდა, ლაპატკა. არ მაქვს. უტადი რა დაკრავტე. უჭერე. გასაკეთებ. აუ, კაი აზრი. და მე იმას ვისამ, რა ქვია? ხვი, მომეთი. არა. მას გამომდი წინ. ой, რა გავაკეთე? რა დაქვა? ოღონდ და ორას აკეთებ, არა. რა უნდა გეკნა ახლა, იცი? მაცადი ორი. ეს არა, ეს არ უნდა კი. შენ უბო არ უნდა გეკნა მაგი. აი ახა. ბიჭო, აი ასე გამოაყოლე, ასე. რა? ანუ ამას გამოაყოლე. რას? აი ამას, აი ასე. აა და მე იმას ფუმ ხეს დავადებ ახლა ამას. არა, ამას, ამას. გამო. ვუი, კრიპერი მეგონა. ახასენ. კაი ბრატ, კაი ხარ, კაი ხარ. მე ხერ მაქვს, ვერი ის თუ მე ხერ მაქვს, ვერი შენ ხერ. ანუ კრიპერები და ვიღაცები რო არ შემოვიდნენ რა ჩვენ კარგ საფარში. ისე აქედან გადახსნა, აი შეიძლება არ დაგვიდეს. არა, კაია, თუ გავალამაზეთ. ვაი, თუ გავაფსენს იმასებით, ანუ გავაფართოცა. ეს პატარა სახლი ძალიან. ნოჯახი მო? ნოჯახი მო? თუ მოგიარებ ნახო. აჰა, მე მოდი მოუჭი. და უკვე გავაფართო. კაი. ოპა, კაი ჩასასვლელია. ან და მოდი იმას ქენე, რა ქვია? ერთის გავაკეთო. მოი, რა ქენე? დაგუნდა როგორ იყო? ეს ხო? ხო, ანუ აი, ვიჩი.
Şu ahlak ara bir gün de dur şu. Ya şey gör ki tabii biraz da tamam şu. Ahla, var gel onu troyum az evvel tamam şu draguya. De Xbox'e romeli zarlayan debiloba. Ola da mı tahpe ba amaze, minç PlayStation'ı tamam şu. Ho? Ho Sandro. Mogla derti otaqı qovaqacaq. Miçouli var ra, imiti roqya. PlayStation. Da imito vaqetib, anu inventory shaxsına xoyd. Wow, Spidey, Spidey ra saqetib. Spider-Man. Aha, me mogat to. Mogat qami. Opa, nahera na moy khoda chuni shesasmeli. Kovat. Oy. Modi, mako taxi isa kovaketo, drago, isa dinebeli. A poi sto. La patkasije. Chornova. Moklav chorebs. Tsavdi. Das pamdi chorebo. E, ukan ase astav shulare. იქნება მე вообще ის სტარტა სოფელი სოფელი ვიდი ეს ერთი გვაქვს ა ჩიკენი ყავს არა მან არი აფა არა ეხა მე აბარე და არა მე ღია რა დატოვე რა ის მოი ახალი ბიომია არა ფერიშეთ კაი ხეს მოჭრი ე რაღაც გამიწორა აღარ მიჭედავს დონე. და ერთ ის ამსა რა ქვია იმას ეს არ გინდა. ესე აქვს. ფულის. აუ საჭმელი გადმომივარდა. 6 ცალიშა მომა. დავაი მომიჩი. 2 კუჩი. ვაი თორჩები, თორჩები. ვიცი ხა თორჩი, 2 კუჩი. აი ეს 6 ცალიშემია. ეს კი გასაღები. აი ეს დავთქვათ. აი აქ. უფრო აქტიური. ვა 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 მომენტი. ეგა. ამას ვიზამ არა? 2 ისაკი. დაშო. Atari o doig me. Body chicken. Me mogdi? Kho, igevchevi shen ar momikrekha. არ ვიღებ შენ ლუტს. რატომ მომკლა შენ? გიფჩები არ მომიკლიხა. აბა ვერ მომკლა. არ მომიკლიხა, გიფჩები შეიძლება არ იყავი. შეიძლება არ ყოფილიყო. კიფში არ იყავი და ყდებოდი. არ გითხარ. ი? მე რატო არ მითხარი შენობო? კაი, აქ ეწავა მე. რამე ხდება? გამიქ. გამახსენდა ესენი მოუტეხოთ აი ეს ბლოკები არა? ა ჯერ წყალით განვახარ. აუ შენ ისა დიპოვე? ენდერ პორტალი აქე? კაი გაჩიკეთ. ოპა ოპა ოპა. ოპა ოპა ეს ჩვენ ძლიდე. ლაი. ოპა ოპა. ზედ ყველა. რა შე? ისმის ხმა? აუ. აუ. აი, ის ის. ზედ. ყველა ზედ. აუ, შენ ჩემერკინის ხმალი და ისა, არ მაგ. კა ფიქექსი. არ მაგ, ერთი. აუ, შენ ჩემერკინის ხმალი.
Au, are ce... În scurt am. Te, ești tu, da, pun la ucan. Ucan ți-am odisit în ugo. Ești, ești nubia roi ce odet, mașlat? Ești coli ce mi am uitat de căsări? Da, brad, gati, chine. Au, dimi, te gama gari de la cui la ce? Hai mi chine, ui, torce bi, dau tot roi. A, uri ce-al moc, ali ce-al moc, ne-am ajustat. Ano, a gena mi ore bese skavokete. Ese skavokete tase. No kriro. Ano, a gena mi ore bese skavokete. Cha, kavo shu chamo. Se mo. Opa. Mod, chad mi kha. Mana. Mome. Amasach. Kami ke. Mod, chad mi. Mana. Ana dai. Băi, mi rau cine, brata. Mi-i sclică. Drozi, mă mers, ce ne-i s-a tot. Moxe, mă hlaui. Georgi, targat. Ești pe mă-i pietre, așa ce-am luat. Eu te-a hai bine, cineva. Ești didia, brata. A, la bici, la randeni pe opa. Stakia, ai ca. Zăviți? O, stakia. Ești stakia? O. Ce nu po, acara ca e ce moc de bitase. Ce mi-o tocă de amintire? A, de ce nu ce urăș? E voi? Șascoare via, a, e scapartor, da. Ახლა ხეები გჭირდება რომ გავაკეთოთ უფრო ლამაზი სახლი. მოვიტა. არა. მე მოვიტა. ახლა ხეები გჭირდება რომ გავაკეთოთ უფრო ლამაზი სახლი. არა. მე მოვიტა. რორაიმე დაიგიდეთ ესე რა ქვია ტელეფონი თუ შემოსული იმით თუ შემოვიდა. მინდა სალამები. და ლაიკე ვიდეო. Like this video or rate him more. Kai magna irebis agarabis agartiera. Opa. Tawai tawai. Tetri khebi mo gavaketo. Tetri khebi gavaketo. Da isha sakitkheli me rogo chamovara khebi. Meri chamotexi demilo. მე რომ უნდა გასწავლო ყველაფერი რა. ახლა ნახე რამდენი ხე მქონდეს. 17 ხე ხო მაქვს და 8 ცალი ეს მაქვს. რა გაქვს? გაიო. ეს ჩემი ნახე. ა მიდი ხარ? ერთი კაცი უყურებს ძუდუ უცხარ. არ გაგვიდი ყავს. მაგრამ მე. ერთი კაცი უყურებს ძუდუ
მე დავიკარგე. ახლო სახარ ეგრე არის ჩვენი საახლე. იგი რა. სტეკი. кой хор. ეგა მოიხოდა ჩვენ სახლი. აგა შეიძლება მე მომატებო მე. კი, მაგემატა. აა. აგემატება. მე ნახე რა მაგარი რაღაცა. ის ჩემი ლოგინი, ჩემი ლოგინი, ჩემი საყვარელი ლოგინი. ეს აშენი, ეს აშენი. კიდე ჩემში მას გავაკეთებ. ჩემს ციცელს. დაიჯინე ორი ციცი. ორი ციცი. ვერ ვიჯინე. ორი ციცი. ვერ ვიჯინე თე. ოთა წონა შეიძლება? ჯერჯერობით არა. იმიტომ რომ ღამე არა. არა ბიჭო. რამაც ჩათები რო არც არ უწევი. იმიტომ ღამე არა. უკვე წყალი. ჩეთები არა მოდებია. ის რა? აუ ბიჭო, ის როგორ საიდი სადიპოვე? რა, აუ ის ტელეფონი. შოსა. აუ ბიჭო, ის როგორ საიდი სადიპოვე? ოკეი. მე ო. დაშენ დაიჯი. ვერ დავიჯი. ბიჭო, შენ დაიჯინე და მე არ დავიჯინე და შენ ხო გასენდება? არა. ჯერ გაიჯინე, ღამეო. ხო, ნახე. ვერ დავიჯინე, შენ დაიჯინე და მე არ დავიჯინე. გაიჯი, გაიჯი. არა. დიო, დედა, გვაგვიანდება. მისდევი, დავწექი, დავწექი. ხო, ნახე, რა ნაიშოცევა. გადი ჩემს სახლში და სწორად. დაი გოვე, კარგი. დაჩერდი, დაიძინე შენობა. დედა შენ თქო, გამოდიოდა. დანაი რა წევა. დაი გოვე, კარგი. დაჩერდი, დაიძინე. გოდი ბიჭო. ჰაინუ იამე ტიტა საერთოდ რა თუნდება აი სტუპიდო რომ ვატ იჟოდე ბუქშარა არა მიდია შენი მიჩი უი ხახო ბოდიში ბოდიში არა მიდია შენი მიჩი სასუდა ისე სხვა დამხში და დამხში და დამხში და ანდავა ეი ტიტა გოდი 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 აზა მარტო გიბჯები აღარ დაგარწო დაიფიქ და ყველა მასივზე. გადიქო. ჩემი ლუთი აიღე? აუ შენ ჩემი რკინის ფიქექსი გაქვს რა. გადიქო. ჩემი ლუთი. და ვარქნა. ძლევსავა შენი. ნუბო. კინო. სო. სო, ავიღე შენი ყველაფერი. და ვარქნა. ძლევსავა შენი. ნუბო. კინო. სო. სო, ავიღე შენი ყველაფერი. ადი აქიდან და მოგცემ შენ უბო
ნაირად იყო რა. ე, ორი კაცი, დაროვა. მე ორი რა. ვიღა შემოვიერა. დაროვა, ვინ ხარ? დაწერე კომენტარებში ვინ ხარ. გამარჯობა, როგორ ხარ? ვინ ხარ? მიმზადებით. ჩემი ძმა მომწყობს ჩემი ძმა თავს იკლავ რატო იკლავ გინდა მოვიდე კინის ბლოკი ჩემი ყველაფერი დამბრუნე გიბრუნებ შენუბო ე ჩემი კინის ბლოკი იყო yes ამაგარია მოგწ დროუნად არის. კინო. იხჭო. არ უშვებ. ნუ ნერვიული ხო. Give me my items. I give your items one second. ჩაკე. You are stupid. Give me my items. Back. Okay. Sad. დამიშ, არ დამიშალო შენობა. ახლა მდგმივა. ახლა პროვა. სპიდრან გავა თუ? მაინც მოვიგებ და. მოვიგებ. ახლა პროვა მე დრიმ. ბაი დრიმ. ბაი. კარგად. ბრონი კაცია? არა. ხათი რამდენი ეს? ჩვენ ცოტა. რატომ კლავ? აბა შენ რატომ მოდიხარ და რატო იკლავ შენ თავს? ხათი რამდენი ეს? არო, როგორ ახარ? ეკარ დაგავა. ახლა როგორ მოკლავა? ლაბაზა. მე ეკრელად მოკლავ. ამეწავეთ რა ბანძი ხო? კარგად სახში წათ. გეძახია, მოიწოდე. ახლა როგორ მოკლავა? შენ ლუც და გაძლევ იმას. აი. კაი, ბაი. სემენდი. მოიჩადე, ვიდეო რაღაც უნდა თქვა მომა. რა უნდა თქვა? კომენტარი დაწერა როგორი. ბაი. ვინ იყო? გამეტოკოსი და აა. ე. ой, ეს ჩემია. მოდი უნდა გამოგცე შენი ლუთი. არ Thank you.
სამი მაგრა გადავჭი. უსტა ახლა წერი დავჭერ. მეგობრებო, ახლა წერი დავჭერ. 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 ახლა წერი რიმზე შემოდით ყველანი, ანუ ხო, ვინ შემოვიდა? ვინ შემოვიდა? ვინ შემოვიდა? დაწეროს კომენტარებში. ბარო, გიო, რა ვახარ, გიო. აა, გიო, როლაიმე, ვის თამაშობ, იცი? PlayStation თამაშობ. ზუდი, ზუდი. ეხან ჩემ მეგობართან ერთად თამაშობდი, გიო. მეც კარგად თქო. აა, გიო, როლაიმე, ისე თავშობი, PlayStation. ეს ჩემი სახლია. აკა, გასალამაზებელებო, ყველაფერი. რატო? რატო არ თავ? მეც კარგად თქო. ანუ ორნაირად თუ ისმის გიო, ხო? რა ესა, ჩემ ანუ იმით თუ არ როგორია? ვაი. უჩართე რა ერთხელ. მაგის გამო ვერ გიტა. თუ დიპჭი ხარ. ან ტელეფონი თუ არ შემოსული რა. და იმით ჩავხურავ ახლა გიო, არაა პრობლემა. თუ დიბიჭი ხარ. რატო არ თქვა? ან ტელეფონი თუ არ შემოსულა. იმით ან როცა ლაბარა. ჩავხურავ ახლა.
No problem. No problem, patronum. Dato harcho dibichido. Rato artiqos tamashi, qiqos tamashi kioshen. Me wiz gamaxsos, mas xoxa shen sulxvanai. No problem. No problem, patronum. Dato harcho dibichido. Sulxvanai maxsoxa. Ragats mutamashebi. Როგორ თამაშ მახსოვს როგორ თამაშობდით მე და შენ Fortnite-ს ერთად? ჩვენ მასწავლებელი სოფო. Fortnite-ის როები. თუ მინდა ახლა ჩავთავ Fortnite-ს. ვითამაშებ, გავიხსენოთ. აი, ამას შევინახავ კარგად. ой, ის ზემთ ათხრი ყოფილა. ოკეი, იშვიათად წერ, გაი, გაი. უნდა ჩაიყვანოს მანდე. Ukarex gaketeba similia. Wait. იდეალური ფერმა იქნება. არა, ჯერ დავწერთ. გავიხოცეთ. ой, ეს დაიკიდა. აუ, ეს არ უნდა გამეკეთებინა. უცხალი საწვალი. აუ, ეს არ გადიოდა. Oh shit. Have to go again. ding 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 ding
ფურე ჩანდება ქვია. ო შენ მე მოკლავ ენდერ დრაკონს. ჩავხურო თამაშა. ისე რამდენი ხანი არ მინახე ხარ. Best friend. Андрей, да. Ра. Ра, и кора могу идти. А вот. А, ура, кого пить, чем? ხოი, გამართალია. რა თქო რა? ვერ ვაკეთებ რა, ფეხი. აა. დაბა.